სამი წლის წინ გავაკეთეთ საოჯახო სასტუმრო და რადგან ისტორიული ზონა იყო სახლის ძველია ტურისტებისთვის საინტერესოა გადავწყვიტეთ გაგვეკეთებია ფრენები რომ დაემატა ტურისტებიც მაგვემატა მე მყოლია საერთოდ არ უნდა და ქუთაისში მაგრამ აეროპორტის გამო ყოფილა მე გაჩერებულან მოწონ რო ჩამოფრინდნენ რომ მოეწონა მე ორი დღე გაჩერდა ადრე დაბრუნდნენ მე რო გაჩერებულიყვნენ ძალიან მოწონთ ქუთაისი იმ ხრივ რომ ძალიან წყნარი ქალაქია ძალიან მოწონთ აი ძალიან ამწეთში არიან ოროთახში მაგრამ ესენ ძველები არიან რომ მიდიან და მოდიან ხშირად ძალიან საინტერესო არ ძალიან ესე ვერ წარმოვიდგენდი იმდენად საინტერესოა მაგენთან ურთიერთობა იმიტომ რომ საღამოობით თითქმის სულ აივანზე არიან ну залавнебрат мец ჩვენც მაგმანთანა ვარ და ძალიან ძალიან საინტერესოა აი ძა ну ახლა შეიძლება მე ვიცოდე ესე ვიტყვი მაგალითად მე შეიძლება ვიცოდე ინგლისის ისტორია ვიცოდე რაღაცა მაინტერესებდეს მაგრამ ის სხვანაირად გიყვება მაინც სხვანაირად განახებს ყველაფერს თუ გინდა ზარაბები ძალიან ისეთი აქვს თუ შემოვიდნენ კონტაქტში, კი, თუ არა და არიან ზოგი არის ძალიან კონტაქტურია, შენიც აინტერესებს, შენი კულტურა შეიძლება რამეს რო ამზადებ გიყუროს და თან თავისას გეუბნება, მე მაგალითად ასე ვაკეთებ და ნუ მაინც აინტერესებს. სხვადასხვაშორის ბუკინგზე ის აგვაქ შაშან მოგვივი და 9:30 და წელსაც кайს აგვაქ. ნუ 10-ები იყო, კი. ერთი ქონდა 8:30 მახსოვს. ინდოელმა დამწერა 8:30. არა, როგორ არა, წერენ ისინი. ოთახში მინდოდაო, უსო, ტუალეტი და შხაპია. არა, როგორ არა, ვიცი. არის მაგნარ შემთხვევაში. ზოგს თომარ მოყარეობა მოწონს, ზოგს ადგილი მოწონს ძალიან. ძალიან ბევრი წერს, რომ ენის პრობლემა რო არ ქონდა, ამით იყვნენ ძალიან კმაყოფილები. ზოგს ყავა მოწონს, იმიტომ რომ მაგენი სხვანაირად სვამენ, სხვა სვამენ ზოგს რა მოწონს, არ ვიცი.